რა თქმა უნდა, მე მგონი უკვე საჭიროა რომ დაიწყონ ამაზე ფიქრი, იმიტომ რომ შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე აღარ არის ადგილების რაოდენობა და ალბათ იქნება უფრო კარგი თუ მოაწყობენ. ეხლა საჭიროა კი, ეხლა ამ მდგომარეობაში საჭიროა კი. არ გაამართლე მაგან უცხო ქვეყნებში და არ ჩვენგან არ ჩვენთან არ გაამართლეს მაგ. არა ყველა ხარჯი გაიღებს საბრალოდ და არაფერში არ გაამართლეს მაგ. არის შენობები ყოფნით, არის სასტუმროები ბევრი და მაქნა რაღაც მენდოან მინდორშუნები მაქნა ხალხი გასო ვაყარო. საჭიროა რა თქმა უნდა, ოღონდ რა თქმა უნდა ამასთან ერთად იქ დასაქმებული პერსონალი ვინც იქნება, უნდა იყოს პროფესიონალი, თორე ისე მარტო ოთახი საწოლი იყოს და ან დანადგარი არ იყოს, აპარატი არ იყოს და მედიკამენტი, მაშინ აბსურდი იქნება მსგავსი რამის გაკეთება. ალბათ აუცილებელია რომ ამდენი ინფიცირებული ხალხი სანაწაიყვანონ. ერთი მეზობელი გამიხდა, აბა თათრიეს ბათუმიდან თბილისამდე, თბილისიდან ბათუმამდე და გარდაიცვალა მე ამ გზაში. თუ საჭიროება მოითხოვს, რატომაც არა. მაგრამ როგორც ამბობენ, დღესდღეობით არ არის ამ საჭიროება. არ დამდგარა და თუ დადგება, მე მგონი რომ იქნება. ალბათ კი, იმიტომ რომ ძალიან ბევრია უკვე. აუცილებლად. ყველაფერი უნდა გაკეთდეს, რომ თავრობამ ხალხს მიხედოს და ნაკლები ვირუსიანობა იყოს. ეს ჩვენ თაგანზე არის დამოკიდებული, ყოველ ჩვენ თაგანზე, მაგრამ თავრობა თუ არ დაგვეხმარა, არაფერი არ გამ სამანტყოფოებში ვერ მკურნალობენ და საველეში იმკურნალებენ. ალბათ საჭიროა. რადგან ნაკლებობას განიცდის და არ დაკავებულია ყველაფერი, ჩემი აზრი ესეთი. რა ვიცი, ჩვენ თამშვიდობაა, მაგრამ საუცნობელია ეს რო იყოს ეგეც. ხლა ამ ხალხს ხომ და რაღაცა ზოგ ჭირდება მეტად დახმარება, ზოგს არა რა.